მოსაზრობეობის მაესტრო, ადამიანი, რომლის მუსიკაც არის ის, რაც ნამდვილად ჩვენია. შენია, ჩემია, ყველასია და თუ ერთხელ მოისმინე, გახსოვს და ღიღინებ მღერი როგორც საკუთარს. ზვიად ბოლქვაძეს შვილთან ერთად დავით ლიკლიკაძე მასპინძლობს. და არა მხოლოდ ზვიადს, დავით ლიკლიკაძის მუსიკალურ სალონში კიდევ ბევრი შესანიშნავი სტუმარი გელოდებათ. მოგესალმები, ძვირფასო აჭარა, სრულიად საქართველო. გილოცავთ ახალ 2022 წლის დადგომას. და ეს წელი ყოფილიყოს ბედნიერების მომტარი მთელი ქვეყნისთვის და საქართველოში ქართველების დაბრუნების წელი. ასევე ყველა ის საახალწლო სურვილი აღსრულებოდეს, რომელიც ჩავიფიქრეთ ან წარმოთქვით ჩვენ სადღესასწაულო სუფრებზე. იყავით დღეგრძელი, ჯანმრთელი, ბედნიერი. გილოცავთ ყველას და გისურვებთ მალე ჩვენს ქვეყანაში ღიმილიანი ბედნიერი სახეები არ მოგშნოდეს. უსასრულოდ დაწერილიყოს სასიყვარულო ჰიმნები, ინტელექტი არ დაკარგულიყოს, შრომა შეყვარებოდეს და ანაზღაურებაც შრომის საფასური ყოფილიყოს. ერთად ვიყოთ, ერთმანეთის გვესმოდეს, რაც არ ვიცით გვესწავლოს. ერთმანეთის შურის გარეშე გაგვეკიცხოს, გულშემატკივრობის არ შეგვწყვეს და თანადგომა შეგვძლებოდეს. ყველაფრის მიუხედავად, შიშის არ შეგშინებოდეს. შობადობის კოეფიციენტი გაზრდილიყოს, ბარაქა იყოს თქვენს ოჯახებში. გილოცავთ, გილოცავთ, კიდევ ერთხელ გილოცავთ.